მოგესალმებით ყველას, თქვენ ახლა უყურებთ ვიდეოს კომიქსები TV-ს არხიდან და დღეს მე ვისაუბრებ მარველის შავ პანტერაზე. მოდი დავიწყოთ. შავი პანტერა არის გამოგონილი პერსონაჟი, რომელიც პირველად გამოჩნდა მარველის კომიქსებში. პერსონაჟი შექმნეს სტენ ლიმ და მწერალმა ჯეკ კირბიმ. ის პირველად გამოჩნდა ფანტასტიკური 4-ის 52 პრობლემაში 1966 წლის ივლისს. ისტორია გამოსახავს მას როგორც ჩალას, მეფეს და მცველს აფრიკელი ერის სახელად ვაკანდასი. ახლა კი საინტერესო ფაქტი. შავი პანტერა არის პირველი სუპერგმირი კომიქსებში, ვინც იყო შავკანიანი. მხოლოდ მის მერე გამოჩნდნენ სხვები, როგორებიც არიან ლუკ კეიჯი, ფალკონი და DC-ის კომიქსებიდან ჯონ სტუარტი და ამასთანავე შავი მეხი. ცოტა ხნის წინ, როგორც თქვი, ის პირველად გამოჩნდა ფანტასტიკური 4-ის 52 და შემდეგ 53 პრობლემაში და ამის მერე ფანტასტიკური 4-ის წლიურ 5-ეულში. და მაკვალაფრის შემდეგ შავი პანტერა გამგზავრება გამოგონილ აფრიკული ეროვნებიდან ნიუ-იორკში და მიზეზი მისი გამგზავრების იყო, რა თქმა უნდა, შურისმაძიებლებთან შეერთება, რაც მოხდა შურისმაძიებლების 52 პრობლემაში. და ბოლოს შავ პანტერა მიიღო საკუთარი კომიქსი 1977 წელს და მისი სახელი იყო, რა თქმა უნდა, შავი პანტერა. შავი პანტერა არის საზეიმო ტიტული, რომელიც გადაეცა პანტერის ტომის უფროს, რომელიც ამასთანავე იყო უფროსი აფრიკის ერის, სახელად ვაკანდასი. გარდა საკუთარი ქვეყნის მართვისა, ის ამასთანავე იყო სხვადასხვა ტომების მმართველიც. შორეულ წარსულში მეტეორი, რომელიც შეიცავდა ვიბრაციის შთანთქმელ მინერალს, სახელად ვიბრონს, ჩავარდება ვაკანდაში და იქნება მალევე აღმოჩენილი ხალხის მიერ. მათ იცოდნენ, რომ ვაკანდას გარე ცხოვრები ხალხი შეეცდებოდნენ ამ ღირსეული რესურსის ექსპლუატაციას და ამის გამო მართველი და მეფე ტჩალა და სხვები, ანუ მისი მამა და სხვა პანტერები დაფარავენ მათ ქვეყანას გარე სამყაროსგან. ტჩალას პირველი ცოლი სახელად ნამი მოკვდება და მისი მეორე ცოლი სახელად რამონდასი გაყვება პატიმარ ანტონ პრეტორიუს თავის სამშობლოს მონახულებისას სამხრეთ აფრიკაში და ამის გამო მთელ ბავშვობას პატარა ტჩალა გაატარებს მხოლოდ მამამისის გვერდში. ტჩალას მოგვიანებით მოკლავს მოგზაური ულისეს კლევი, რადგან ვიბრონის მოპარვა სურდა. ახალგაზრდა ტჩალა გამოიყენებს კლანჭების იარაღს, რითიც აიძულებს მას წასვლას. ტჩალა იყო შემდეგი რიგში, ვინც უნდა გამხდარიყო ვაკანდას მეფე და შავი პანტერა. მაგრამ სანამ ის მოემზადებოდა და გახდებოდა ერის მართველი, მისი ბიძია სიენი, ანუ მამამისი ტჩალას უმცროსი ძმა, გახდება შავი პანტერა. ამასობაში ტჩალა გაიცნობს და შეუყვარდება ობოლი თინეიჯერი მუტანტი, სახელად ორორო მუნრო, რომელიც მოგვიანებით გაიზრდება და შეუერთდება X ადამიანების გუნდს და გახდება სუპერგმირი, სახელად შტორმი. მოგვიანებით ისინი შეწყვეტენ ერთმანეთთან ურთიერთობას, რადგან ტჩალას სურდა მამამისთვის შური ეძია და გამხდარიყო ისეთი ადამიანი, რომელიც უპრობლემოდ მართავდა ვაკანდას. მაგრამ ისინი წლების მანძილზე მაინც შეხვდებიან ერთმანეთს. ჩალა მიიღო ტიტული და ატრიბუციები შავი პანტერის, რადგან მან შეძლო და დაამარცხა სხვადასხვა სახის ჩემპიონები ვაკანდას ტომში. მისი პირველი ქმედება იყო დაშლა და გადასახლება ჰატუტ ზერაიზის, ანუ ვაკანდური საიდუმლო პოლიციის და მისი მართველის, ვინც იყო მისი ნახევარი ძმა, სახელად ჰანტერი, თეთრი მგელი. ის მიყიდის პატარა პორციებით ვიბრონს, მეცნიერულ ინსტიტუტებს მსოფლიოს მოვლით. მოგვიანებით ის შვიდობის შესანარჩუნებლად აიყვანს დორა მილაჩს, ანუ მის თაყვანისმცემელს საპირისპირო ტომისგან, რადგან მისთვის ემსახურა, როგორც პირად დაცვათ. შემდეგ ის სწავლობდა საზღვარგარეთ, სანამ ის დაბრუნდებოდა და გახდებოდა მეფე. ამ დროისთვის ზრდასრული ტჩალა მოიწვევს ამერიკელ სუპერგმირებს, სახელად ფანტასტიკურ 4-ეულს ვაკანდაში. შემდეგ ის მათ თავს დაესხმევა და დაამარცხებს მათ ინდივიდუალურად, რადგან სურდა საკუთარი თავის გამოცდა. აინტერესებდა იყო თუ არა ის მზად საბრძოლველად, რადგან მისი მარჯვენა ხელი იყო ჩანაცვლებული იარაღით. ამის შემდეგ მართველი მოახდენს შესაბამისად ცვლილებებს სუპერგმირების გუნდში და ფანტასტიკური 4-ეულის, რა თქმა უნდა, დაუმეგობრდებიან მას და დაეხმარებიან ტჩალას ბოროტმოქმედი ფსიქოადამიანის დამარცხებაში. ტჩალა მოგვიანებით შეუერთდება შურისმაძიებლების გუნდს და დაიწყებს ხანგრძლივ ასოციაციას ამ სუპერგმირების გუნდთან. ის პირველად შეებრძოლება ადამიან მაიმუნს, გუნდთან ერთად, რა თქმა უნდა, და მოგვიანებით გაიცნობს ამერიკელ მომღერალს, სახელად მონიკა ლინს. ის ამასთანავე თავს დაესხმევა დეორ დევილს და ეტყვის, რომ მისი ნამდვილი სახელი იცის. კარგით მეგობრებო, ახლა ეს ვიდეო მიუახლოვდა და დასასრულს. თუ გსურთ, რომ შავ პანტერაზე და მის ისტორიაზე გავაკეთო მეორე ვიდეო, ანუ ნაწილი 2 შავი პანტერის ისტორიის, ასე დავარქვათ, მაშინ აიყვანეთ ეს ვიდეო 100 ლაიქზე და აუცილებლად გავაკეთებ. რადგან მე ახლა შავი პანტერის ისტორია კი მოუყევი, მაგრამ ეს იყო მხოლოდ ნახევარი ისტორია. კიდევ რაღაც რაღაცები დარჩა მოსაყოლი, რაც ძალიან აუცილებელი არის, უნდა იცოდეთ ყველამ და მე, რა თქმა უნდა, ჯერ არ ვიცი, არ მაქვს ბოლომდე დაკითხული ეგ ისტორია კომიქსებიდან, მაგრამ თუ გსურთ, რომ მეორე ნაწილიც გადავიღო, მაშინ აიყვანეთ ეს ვიდეო 100 ლაიქზე და აუცილებლად გავაკეთებ. მაგრამ უნდა იცოდეთ, რომ შემდეგი ვიდეო ამ არხზე იქნება ფლეშის მეოთხე სეზონის თუ არ ვცდები მე-14 ეპიზოდის პრომოს განხილვა და იმედია მალე გნახავთ შემდეგ ვიდეოში.